ნუ მაინც დავისვარე რა. მეგობრებო, გამარჯობა. დღეს მინდა გესაუბროთ ჭავლური კალმის შევსების ინოვაციურ მექანიზმზე Power Filler-ზე. რა თქმა უნდა, ამისათვის გამოვიყენებ Visconti-ს Homo Sapiens, Aurora-ს ლურჯ მელანს და შემდეგ მანუსკრიპტის წიგნაკს. თავდაპირველად მელანს მოვხსნათ თავსახური. ვიწყებთ კორპუსის ბოლო ნაწილის დატრიალებას, რომელიც არის ხნასზე და ვწევთ მაღლა. ამის შემდეგ წვერს ვათავსებთ უშუალოდ მელანში და ზედა ნაწილს ვახურავთ კორპუსზე. რის შედეგადაც მელანი ამოდის კალამში. ნუ, ოდნავ მაინც ჭირდება ხოლმე რომ გავასუფთავოთ, რომ არ დავისვაროთ. და სულ ეს არის. კალამი უკვე მომართულია. გავტესტოთ და ვნახოთ თუ როგორია მისი წერის გამოცდილება. ნუ მაინც დავისვარე რა. სულ მელნიანი დავდივარ პირველკლასელი მოსწავლესავით. რა თქმა უნდა, ეს უნდა გავტესტო მანუსკრიპტის წარმოებულ ბლოკნოტის ტომორივერის ფურცელზე, რათა სრულად მივიღოთ ის სიამოვნება, რასაც ეს კალამი მოგვანიჭებს წერის დროს. როგორც ხედავთ, კალამი მოიმართა. კონკრეტული მოდელის წვერი გახლავთ ბრუად, ანუ სქელი. სქელი წვერი ძირითადად გამოიყენება დოკუმენტების ხელმოსაწერად, ნუ უშუალოდ ამ მიმართულებით იყენებენ ხოლმე. თუმცა არსებობენ ადამიანები, რომლებიც ყოველდღიურ ცხოვრებაშიც აქტიურად იყენებენ ბრუად წვერს. ჩემთვის მაგალითად ძალიან სქელია, მით უმეტეს ახლა საჯიბე ზომის ბლოკნოტისთვის, რომლის ფურცელის ზომაც საკმაოდ პატარა არის, ძალიან მალე ავსებს, ასე რომ ვთქვათ, ამ ზომის მელანი ამ ფურცელს. ახლა კი რამდენიმე სიტყვით მინდა შევეხო უშუალოდ შევსების სისტემას. აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ ვისკონტმა შექმნა სწორედ ეს სისტემა 2000-იანი წლების დასაწყისში და დააპატენტა. ეს სისტემა, როგორც აღვნიშნე ვიდეოს დასაწყისში, არის ცალსახად ახალი სიტყვა ჭავლური კალმის შემავსებელ სისტემებში და მექანიზმებში. ყველაზე დამახასიათებელი ნიშანთვისება არის საიმედოობა, ანუ იმდენად კარგად არის დალუქული თვითონ უშუალოდ არქიტექტურულად იმდენად კარგი აგებულება აქვს, რომ არ საიდან არ ხდება არასდროს მელნის ჟონვა, ძალიან კარგი დაცულობა აქვს მოკლედ. რაც შეეხება ცალკეულად ვისკონტის ჭავლური კალმების ხარისხს, ამაზე რამდენიმე ვიდეოც მაქვს ჩაწერილი და არ დავიღლები კიდევ რომ ბევრჯერ მოგიყვეთ, ეს არის ტოპ ბრენდი, ტოპ კლასის ბრენდი, რომელიც აწარმოებს კალმებს, როგორც ბურთულიანს, ისე ჭავლურს, ასევე ფანქრებს, რომლებიც ძლებს ათწლეულები, მეგობრებო. შეგახსენებთ კიდევ ერთხელ, რომ ვისკონტის ოფიციალური რისელერი და პარტნიორი საქართველოში გახლავართ ჩვენ, ასე რომ თუ გსურთ შეიძინოთ ამ ბრენდის როგორც ჭავლური, ასევე ბურთულიანი კალამი, მოგმართეთ, დაგეხმარებით და პერსონალურ გრავირებასაც შევასრულებთ თქვენი სურვილისამებრ ადგილზევე მაღაზიაში. მადლობა ყურადღებისთვის.